ჩვენ საშუალება მოგვეცარო მოლაპარაკებებზე ახალი წარმატებისათვის მიგვეღწევთ და უკვე ახალი თაობის მედიკამენტი ჰავრონი, რომელიც არის კომბინაცია სოფოსბუვირის და ლედიპასვირის და რომელიც დადებითი მხარეც ის არის, რომ იგი მხოლოდ ერთი მედიკამენტი გამოიყენება მკურნალობაში, როდესაც სოფოსბუვირის შემთხვევაში რიგ გენოტიპებზე მაინც ჭირდებოდა დამატება ინტერფერონის, ანუ ეს ბევრად უფრო მისტომაც, ბევრად უფრო ეფექტურს და ბევრად უფრო მაღალ შედეგს გიანს გახდის ამ პროექტს. ჯერჯერობით პაციენტების რეგისტრაციას, როგორც ასეს არ აქვს მნიშვნელობა, ეს დაიწყება აპრილში, მაგრამ მას ვისაც შეუძლია რომ უკვე ჩაიტაროს დიაგნოსტიკა, კარგი იქნება. პირველ რიგში მკურნალობას მიიღებენ ის პაციენტები, ვისი კლინიკური მდგომარეობა, ჯანმრთელობის მდგომარეობაც უფრო მძიმეა. როდესაც ეს ტენდენცია მყარად გამოჩნდება, ვალდებულები ვიქნებით ჩავერიოთ. თუ კი განეხილებოდა რამოდენიმე ასე ვთქვათ სცენარი, როგორ შეიძლება და გაგვეკეთებია ეს სცენარები იყო, რომ მაგალითად გარკვეული ჯგუფის მედიკამენტებზე სახელმწიფოს გაეკეთებია დოტაცია, გადაეხადა თანხა ამაში, ან პირველი რიგის მოხმარების მედიკამენტებზე დაგვეწესებია მოგების ზღვარი. ძალიან მისასალმებელ ფაქტს ჰქონდა ადგილი, როდესაც კომპანია PSM რამოდენიმე ათეულ მედიკამენტი მიაწოდა მოსახლეობას მნიშვნელოვნად დაკლებული ფასე. მე იმედი მაქვს, რომ სხვა კომპანიებიც ასე ვთქვათ აიღებენ ამ მართლაც ანიმუშო მაგალითს, თუმცა თუ კი ეს მექანიზმები არ აღმოჩნდა დასაბალანსებლად, ჩვენ წავალთ უკვე გარკვეული მედიკამენტების დოტაციაზე. თქვენ ცოტა ხნის წინ მოისმინეთ კიდევ ერთ ახალ მნიშვნელოვან სიახლეზე და მე კიდევ ერთხელ განგიმარტავთ ბიზნეს კონტაქტს. პირადად მინისტრმა მიაწოდა ინფორმაცია, რომ ცე ჰეპატიტის სამკურნალოდ სახელმწიფო აპრილისთვიდან სრულიად ახალი მედიკამენტის შემოტანას აპირებს. მინისტრმა უკვე თქვენ მოისმინეთ, რომ განაცხადა ეს იქნება ჰავრონი. აქამდე ყველასთვის ცნობილი იყო, რომ ჯანდაცვის მინისტრს მოლაპარაკება ჰქონდა ჯერ ინტერფერონის შემოტანაზე, შემდეგ იყო სოფოს ბუვირის შემოტანაზე საუბარი, თუმცა დავით სერგენკოს განცხადებით ამ უკანასკნელ მედიკამენტებს თანხლები უკუჩვენებები ჰქონდა და ასე მაინც საჭირო იქნებოდა ინტერფერონის დამატებით გამოყენება. ხოლო რაც შეეხება პრეპარატ ჰავრონს, ის მონომკურნალობას ექვემდებარება და სახელმწიფოსაც ორმაგი ხარჯის გაწევა აღარ მოუწევს. ცე ჰეპატიტის პროგრამა, როგორც მინისტრი გვევნება, აპრილიდან დაიწყება და ის პირველ რიგში ყველაზე მძიმე დაავადებულებს შეეხება, ხოლო შემდეგ პერიოდში უკვე უნივერსალური გახდება და ფაქტობრივად ყველა მიიღებს ამ პრეპარატის გამოყენების საშუალებას. ასევე შეგახსენებთ, რომ ჩვენ კიდევ სხვა საკითხზე ვსაუბრეთ ჯანდაცვის მინისტრს, ეს ეხება შრომის ინსპექციას, რომელთან დაკავშირებით ბიზნეს სექტორს არაერთი კითხვა გააჩნია. ჩვენ მინისტრს ამ საკითხზე ვკითხეთ და სერგენკომ განგვიცხადა, რომ ბიზნესს ისპირდება, რომ ინსპექციას არ ექნება სადამსჯელო ხასიათი და მათი ნაწილის პანიკა უსაფუძლო იყო.